17 წლის ქეთიმ შესარჩევი კასტინგი ყველასგან ფარულად გაიარა. ახლა ის დასთან და მეგობრებთან ერთად მოაბიჯებს წითელ ხალიჩაზე და მწვრთნელების შემოტრიალების დიდი იმედი აქვს. მე ვარ ქეთი ბურდული, 17 წლის და ვცხოვრობ თბილისში. მუსიკასთან არანაირი შეხება არ მქონია ბოლო 2-3 წლის მანძილზე, ანუ ბოლო დროს გადავწყვიტ, რომ ძალიან მომწონდა და სიამოვნებდა ის სიმღერის პროცესი და ამის მერე დავფიქრდი, რომ ცოტა სერიოზულად უნდა მიმუშავა ჩემ თავზე. იქამდე საერთოდ ვერ წარმომედგინა ჩემი თავი ამ სფეროში. ჩემმა მშობლებმა არ იციან და ოჯახის წევრებმა, რომ ამ პროექტში ვიღებ მონაწილეობას და დღეს ეს მათთვის იქნება სიურპრიზი და პირველად ნახავენ ჩემს სიმღერას, იმიტომ რომ აქამდე არავის არ აქვს მოსმენილი ჩემი მეგობრების გარდა. მეგობრებმა მირჩიეს და რა თქმა უნდა მე თვითონაც მინდოდა, მაგრამ არ ვფიქრობდი სერიოზულად, იმიტომ რომ მე არ ვთვლი, რომ ისეთი დონის მომღერალი ვარ, რომ რაღაცა სასწაულებს გავაკეთებ, უბრალოდ მე თვითონ სიამოვნებს ის, რასაც ვაკეთებ და მინდა, რომ იმ ადამიანების აზრი მოვისმინო ჩემ შესაძლებლობებთან დაკავშირებით, ვისი აზრიც კომპეტენტურია და ჩახედული არის ამ საკითხში. არ მგონია, რომ რაღაც ძალიან მაგრა გამოვალ, იმიტომ რომ არანაირი გამოცდილება არ მაქვს და ალბათ ძალიან ვინერვიულებ. მაგრამ ყველანაირად ვეცდები, რომ ამ ნერვიულობამ ხელი არ შემიშალოს და მე რაც შემიძლია იმის მაქსიმუმი გავაკეთო. არ მიფიქრია იმაზე, რომელ მწვრთნელთან წავალ, იმიტომ რომ არ ვიცი ვინ შემოbrunდება, იმდენი შემოbrunდება თუ არა, რომ ჩემ არჩევანზე იყოს დამოკიდებული და საერთოდ ვინმე შემოbrunდება თუ არა. ამიტომ არ ვფიქრობ ამაზე და ალბათ სცენაზე გადავწყვეტ შემოbrunების შემთხვევაში. Changes and feels. When will they go from here? When will they stop? And I believe that faith has brought us in, and we should be together, but we'll not. And I play it off, but I'm dreaming of you. And I'll keep my cool, but I'm feeling. I try to say goodbye and I choke. Try to walk away and I stumble. Though I try to hide it, it's clear my world crumbles when you are not near. Goodbye and I choke. Try to walk away and I stumble. Though I try to hide it, it's clear my world crumbles when you are not there. Here is my confession. May I be your possession. Boy, I need your touch. Your love can't sound such. With all my might I try, but this I can't deny. Deny. Oh, goodbye and I choke. Try to walk away and I stumble. Though I try to hide it, it's clear my world crumbles when you are not near. Goodbye and I choke. Try to walk away and I stumble. Though I try to hide it, it's clear my world crumbles when you are not near. სახელი გვარი? ქეთი. ძალიან სასიამოვნოა ქეთი. ძალიან საინტერესო ხარ ჩემთვის და ამიტომაც შემოbrunდი, იმიტომ რომ რაღაცა ის გაქვთ, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან კარგ რამეს გავაკეთებთ. მე გილოცავ, რომ პროექტში ხარ და დარწმუნებული ვარ, რომ მოუმატებთ თქვენ. მე მომეჩვენა, რომ ოდნავ მიფუჩეჩებული იყო, იმიტომ რომ ისედაც ანუ სამოძრაო დიდი არაფერი არ იყო და მთავარი იყო ხასიათი და სტაბილურობა და აი ცოტა იყო მიფუჩეჩებული ჩემთვის და ამიტომაც არ დავაჭირე, მაგრამ გილოცავ წყინვალე, ესე იგი ადამიანთან მოხვდი და გილოცავ. გილოცავ. აი ვისთან. მოგეწონა შენ? გილოცავ. ქეთი. მოდი ახლოს დაგინახოს კამერები რაღაც. გენაცვლე. წისი მოგეწონა უთხარი. გინდა და ვერასთან მოხვედრა თუ სხვასთან უფრო გინდა და თუ კაი, დაიტოვე შენ ეს საიდუმლო. წარმატებას გისურვებ. იმედი რომ ყველაფერი კარგად გექნება, იმიტომ ჩვენ რა თქმა. ძალიან სასიამოვნო გოგოა, არაჩვეულებრივი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ის რაც მან იმღერა, ის არ არის მისი. მაგრამ ალბათ ყური იმისთვის არის და იმისთვის, იმიტომ ვხედავთ, რომ დავიჭირე ის პატარა ნიუანსი, რომელიც უკვე მერე დიდი გახდება და უკვე შეფუთულ მდგომარეობაში მიაწვდი ამას მაყურებელს და რომ მოუბრუნდი და რომ დავინახე, რომ გარეგნობაც არაჩვეულებრივია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, ძალიან გემოვნებით ეცვა. და ეს ჩვენი პროფესიის შემოადგენელი ნაწილი არის. შეიძლება ამ აზრს ვინმე არ იზიარებს, მაგრამ ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა.